დგას კუნძული ახმელეთი, დგას ციხე აღმაფრენეთის, ზღვას აქვს თევზის მენავის დასასრულს გარდასალეთი. ციხესა ბრძოლა სასტიკი, შეღრა ნათლის და ბნელეთის, შავ გაბას შავი ბერები, ცხრა ნავით აღმოსავლეთის. მდუმარე თავდახრილები, ვით ნავსა კაცთა ჩრდილები, მიდიან მენავეები, ამას სოფლისა მწირები. მდუმარე თახმაზეცასა, ჯვარცმულ ომ გადახდილების, ციხე დაუდგა მზეციერს, უფლის სახლს ასაზიდების. ჩანს მეკობრეთა ნავები, თავთეთრი კაბა-მწვანები, დაულეძიათ გემები, ალაფი უთვალავები. თეთრი ღვინით და თრიაქით, დაძლევით განახარებით, მგზავრთა ხორხოცით ყაყანით, ზღვასა ჩანს თევზთა ჯარები. ციხესა მზირალ თვალები, ამა სოფლისა მგზავრების, ცხრა ნავს მდუმარე ბერები, ვერ თვლა მეკობრეთ ნავების. ციხეს მიდიან მდუმარე, მოხვეჭით განახარები, მოხარხარენი გნიასით, ძირთ ჯვარცმულ განაწამები. მდუმარე თავდახრილები, ვით ნავსა კაცთა ჩრდილები, მიდიან მენავეები, ამა სოფლისა მწირები. მდუმარე თახმაზეცასა, ჯვარცმულ ომ გადახდილების, ციხე დაუდგა მზეციერს, უფლის სახლს ასაზიდების. ჩანს მეკობრეთა ნავები, თავთეთრი კაბა-მწვანები, დაულეძიათ გემები, ალაფი უთვალავები. თეთრი ღვინით და თრიაქით, დაძლევით განახარები, მგზავრთა ხორხოცით ყაყანით, ზღვასა ჩანს თევზთა ჯარები. ციხესა მზირალ თვალები, ამა სოფლისა მგზავრების, ცხრა ნავს მდუმარე ბერები, ვერ თვლა მეკობრეთ ნავების. ციხეს მიდიან მდუმარე. მოხვეჭით განახარები, მოხარხარენი გნიასით, გწირთ ჯვარცმულ განაწამები. ზღვასა მცურავი თევზია, გზა წყალის დასაძლევია, მენავე სახლი.